მოგესალმებით მეგობრებო, გამარჯობათ. დღეს ვიმყოფებით CS:GO skins-ზე, ჩვენ ერთგულ სპონსორთან, სადაც იცით რომ გათამაშება მიმდინარეობს ჩემი სკინების, ეს გახლავთ 3500 დოლარის სკინების, Flip Knife გამადოპლერი, სადაც 2x არის უკვე შანსი და ეს უნდა გათამაშდეს პირველი, 1100 დოლარიანი, მეორე ხელთათმანები 300 დოლარიანი, ბაიონეტი დოპლერი ფაზა 4 და კარამბიტი Bright Water-ი. ჯამში არის 3500 დოლარის სკინები, თქვენ რაც უნდა გააკეთოთ ეს არის რომ მინიმალური დეპოზიტი ოთხივე სკინზე მიყენია 5 დოლარი, 5 დოლარის ჩარიცხვის შემთხვევაში შანსი გაქვთ რომ მოიგოთ ამ ოთხიდან ერთ-ერთი სკინი. ეგრევე ხდება გათამაშება, ჩარიცხავ თუ არა, თუ მოიგე, ეგრევე დაგიწერს რომ მოიგეო ძმაო, გენაცვალი ვაგერ ინვენტორი გაჩეკე პროფილზე გადადიო და შენ შემოგევლეო. აპინული იქნება კომენტარებში ლინკი, საიდანაც დეპოზიტი უნდა გააკეთოთ. ეხლა კიდე შევუდგეთ ჩვენ თამაშს და სკამი ჭრიჭინებს ძალიან. 7400 დოლარი გვაქვს. მოდი ამებს შევინახავ და ბოლოს გამოვიყენებ. მინდა რომ ბეთლი გავაკეთო პირველ რიგში და ბეთლში მინდა რომ ესეთი ცოტა აი, ცოტა პროჭობა რომ აი ლოტუსი რო გავაკეთოთ, აი ესე რა 10 ცადი. 3000 დოლარის არის, მაგრამ ვინც არ რისკავს, ის არასდროს შამპანურს არ სვამს, ხვდებით? აი ხა ეს რო დააგდოს ხალხო, ეს ღირს 5000 დოლარიდან 26329 დოლარამდე. გააჩნია condition skin-ის. დავიწყეთ. ეხლა რო ბოძ დაუგდო, შეიძლება ჭკუიდან გადავიდე. ანდერდოგი ხო არ მაქვს ჩართული? არა. ხალხო, რაღაცა მგონია, რომ აი ხა უნდა გავარდეს ყარაულის თოფივით და შეიძლება ვცდები. ვერ გაიგებ. ვაიმე ჩაიარა. დანამდარ ვაიმე. გთხოვ. 2%-იანი Wild Lotus-ია. შენი დედა ვატირე. მე მგონი ვერც ერთმა ვერ მოვიგეთ? არა, მე მგონი შეცდომა იყო ამ ბალანსით არ უნდა გააკეთო ეს ისა case battle, იმიტომ რომ ძალიან ცოტა არის და თან შანსიც მიდი რა. გვაკაიფე რა. ანდერდოგი მქონდა ჩართული! ვაიმე, ანდერდოგი მქონია ჩართული. თუ მე დამიგდო ბიჭო. ანდერდოგი მქონდა ჩართული? ხალხო, ვარი თუ შეიძლება დამიწერეთ კომენტარებში. ანდერდოგი მქონდა აშკარა ჩართული. ო, რა ვგროვე. აქ 60000 გვაქვს, მოდი ერთი 100000 ავაგროვოთ და მერე ხელთათმანები ავიღოთ და ეგეც შეგვიძლია გათამაშებაში ჩავამატოთ აქ, სადაც აი რამდენ სკინს ვათამაშებ უბრალოდ. მოდი ბეთლი მინდა კიდე. რაღაც მუღამში მე ანდერდოგი მქონდა? ანდერდოგი მქონდა ბიჭო აშკარა ჩართული თუ მე დამიგდო და იქით ვუყურებდი, ვერ მივხვდი, მაგრამ მოვიგე ფაქტია. არ მაინტერესებს. 3%-იანი ლოტუსი, მოდი ეს გავაკეთოთ ეხა 10 ცალი. და ანდერდოგი არა, ჩვეულებრივი ჩავითრთოთ და ეს რა გავაკეთე, არ ვიცი, მაგრამ გავაკეთე რა. ქაუნტერი. ანუ ჩვენ უნდა დაგვიგდოს რა, კაროჩე. ემილი მინდა მე და იქ ჩავსვათ მიქაელა და ალექსა. დავაი. გასაგებია? არა უშავს. ერთი ლოტუსი გვინდა მარცხენა მხარეს და ეგ არის ძმა. ვსო, ანუ არ ვნერვიულობთ, ეხა ვინერვიულობთ. ნუ ის მიქაელას ჩემს მაგის საიტია შეიძლება თვითონ, ანუ მაგ ბოტის ხვდებით? 7 ცალი დატრიალება დარჩა. გთხოვ. აჰა. ანდერდოგი უნდა ჩაგვერთო ჩემი აზრით. მე დამიგდე რა. ჩვენ აჰა, ეს ამა თქვენც უყურებთ ამ ყველაფერს ხალხო? ანუ ეს ანუ ანდერდოგი უნდა ჩაგვერთო აშკარად. ორი ლოტუსი დაგვიგდე ხა გამომაყლევე, მიდი მარცხნივ. აბა რა. ჩემი რავი ძმაო ალექს გაგატან საიტს თუ გვინდა, ანუ დაგვირეკე ბიჭებს და მოგცემთ საიტს რა პირდაპირ რა. ანუ ამას უყურეთ რა 17000 დოლარი დააგდო ბიჭო. აი შენ მოგიტყნავ, მაცადე. კოფი ბეთლ. მოდი აქ შეახვარო. ეხა მაინც მოუგე. 2000 დოლარი გვრჩება, ერთი უბედურება ეგ არის. და ალექსა იყო იქით, მოდი. ერთი ხო უნდა გაგვივარდეს ჩვენს ყარაულის თოფივით. გეხვეწები რა. ჩემმა ბოტმა გაიღვიძოს, გთხოვ. გასაგებია. ყველაფერი. ის ალექსა რო არის იქით ბოტი, შენ ძრეულის ერთი არის, ეგ უნდა ამერჩია რა. ოპ. რა ღირს? შენ გენაცვალე 9000 დოლარში ბიძიკო მე. კიდე ერთი ლოტუსი გამოუშვი, მიდი ახლა მოვაყარე. მოვაყარე. კაი სუფრაზე რომ მოვაყრი ხოლმე, ეგრე მოვაყარე, აჰა. კაი, ერთი ხელთათმანიც რომ ცოტა დავპლიუსდეთ რა, პაჟალუსტა. ერთი ლოტუსიც გთხოვ. ვაიმე, ეს არ იყო კაი ამბავი. ეხლა ლოტუსი რო იქე დაუგდოს, შეიძლება გავიხრიტოთ. ვაიმე, ლოტუსი იქით არ დააგდოს, თუ ჭკუიდან გადავალ ძმა. კარგია. რატო ამოვურ სად მომიტყნა ვაიმე? რა სკინები წაიღო უყურე? კომენტარის გარეშე, აი ვიცოდი რომ სადღაც დამენძრეოდა. დედაში. აუ რა გამიკეთა ძმა. აუ რა გაგვიკეთა ძმა ბოტმა. კარგი, არა უშავს. ნუ ხდება ხოლმე ეგეც. ნუ შევეგუოთ. არა უშავს. 1 და 5 და ესე რო გავაკეთოთ. კაროჩე, აი რამხელა შანსი იყო, რომ პროსტა აი ამხელა ბეთლი წამომეღო ძმა და რა გამიკეთა პროსტა. ანუ კაროჩე. იდი ნახო. აი 2000 დოლარად რა ჩემი ხუი უნდა დავაგდო ეხა. აჰა. დააგდებს ეხა იმას სამ დეციმატორს უყურე. გადადი. ეს უკვე რაღაცას გავს, მე მგონია რა. ეს კარგია წესით. არა, დანძრეული გვაქვს, არ ვიცი რა გავხსნა. კაროჩე უნდა გაურისკო რა, რაც არის არის ხალხო. აი ლოტუსში ისეთი რაღაცა გააკეთა, რომ ნუ გამტილტა რა, ნუ ხა რა გავაკეთო. 3%-იანი გამა. რაც არის, რამდენი მაქვს ფული? 1800. აი 6 ცალი кейსი. ანდერდოგი არ მინდა, სტანდარტი და გავუშვათ. ეგ არის, რაც იქნება, იქნება. ხალხო, არ დაგავიწყდეთ გათამაშებაში პრომოკოდი LCCSGO გამოიყენეთ და 5 დოლარით შანსი გაქვთ, რომ 4 იდეალური სკინი მოიგოთ. რა რაც არის, არის. ხუთი кейსი, ნუ აქ არ დააგდებს, ეხა აი 1% არის შანსი ალბათ. სამი 1700 დოლარი დავხარჯეთ. აი რაღაცა როგორ არ უნდა გვაჩუქო. შენ გენაცვალე მე! ეხა მითხარით რომ ანდერდოგი არ მაქვს ჩართული, თორე შეიძლება ფანჯრიდან გადავხდე. ანუ 3000 იყოფა ჩემზე, ხო? ხო მოვიგე? ეგრე რა, განდონ. წავედით. ვინც არ რისკავს, შამპანურს არ სვამს. აქ რა არის? 9000 დოლარი ყველაზე კაი. სწრაფები 3, 1 2 3 4 5 6. გთხოვ, აი ერთხელ 9000 დოლარი როგორ არ უნდა გაისროლო ბიჭო. ანუ 1 2 3 4 5 6 7. არ მჯერა. აი ეს არის სისულელე ეხა უკვე. ოპ. 9000 დოლარი დაგვეცი რა. გასაგები არის. ერთი 200 დოლარი ხო? ოხ ბლյაც. კარგი, ცოტა აქვწია. 10000 დოლარზე ზედა, ანუ აღარ ვიწუწუნებ. ჟოპუ სტავლუ. რა კილოვატი ქეისი აგერ ძმა ბებრულა შევიდა დაუტრიალა 431 დააგდო Fire Serpent-ი და შეირგო. გრაფიტი რა ღირს? 538 მაიზღებდე გთხოვ. ნორმალი. Fire Serpent. GG. აი ეს დავატრიალოთ რაც გვაქვს და. მოკლედ, აი იმ ბათლმა გამტილტა რა, დედას გეფიცებ. აი იმ ბათლმა რაც ბეთლმა უფრო სწორედ რაც გააკეთა, იმენა მიმტილტა ძმა. მოკლედ ხალხო, უღრმესი მადლობა ვიდეოს ვინც უყურებდით. აღწერაში იქნება მოცემული ჩემი ლინკი და გამოიყენეთ პრომოკოდი რა. ნახვამდის.